გამარჯობა, მე ვარ გაბრიელ მეტრეველი, დღეს წარვადგენ მაიკლ ჯერარდ ბაუერის ისმაელი არ დამიძახო. მე ეგრევე კიდე შეკითხვით დავიწყებ. თქვენ რომ დაგენახათ ბავშვი, რომელსაც აბულიგებდნენ, თქვენ თუ დაიცავდით მას? კარგი. ჩვენი წარდგენის თემა იყო პერსონაჟის თვალი და მე ჩავხატე პერსონაჟის თვალში, ცოტა არ არის ლამაზი, მაგრამ ამ ბიჭს იშმაელს აქვს კომპლექსი, რომ ქვია იშმაელი, რადგან იშმაელი არის მობი დიკის სახელი. მთავარი პერსონაჟის სახელი და ამ ბიჭს აბულინგებენ ბულერები. ბულერები რა, სახელი დამავიწყდა? ბილი ბეგსი? ხო, არა. ბარი ბეგსლი. ბეგსლი, რომელსაც საშინელი სახელი აქვს, ვიყავს დასაბულინგებელი, ვერ ხვდები და მე ჩავხატე მის თვალში ბარი ბეგსლი. რომელიც აბულინგებს და იშმაელს ეშინია სულ, რომ სახლში, ანუ სახლში წასვლას ეშინია ბარი ბეგსს რო დაინახავს. შემდეგი ჩავხატე მე თავისი მეგობარი ჯეიმს კოუბი. რა ეს ბიჭი განმოვიდა მეორე სემესტრის სკოლაში. მას აქვს რაღაც პრობლემა, ტვინზე ოპერაცია აქვს გაკეთებული და წიკები ემართება ხოლმე და თავს ატრიალებს აქეთ-იქით და მაგრამ ძალიან მოწესრიგებული ბიჭია, ჭკვიანია და ესეთი პრობლემა აქვს, რომ ოპერაცია რო გაიკეთა, დაუზიანდა შიშის ხო, შიშს ვეღარ აღიქვამს. შიშს ვეღარ აღიქვამს. ხო და როცა მიადგნენ ეს ბულერები, ის გაუწია წინააღმდეგობა. იშმაელს კი ძალიან უკვირდა ეს ბიჭი რო წინააღმდეგობას უწევდა, მაგრამ შემდეგ გამოირკვა, რომ არ ეშინია არაფრის და იჩხუბეს კიდევაც და ანუ არ დაუთმო ერთი სიტყვა ბულერებს. სიტყვით მოვუყო, ხო, სიტყვით. არის ძალიან საინტერესო პერსონაჟი. შემდეგი დავხატე ჩემი კითხვა რის გამოც დავსვი, რომ როგორ აბულინგებენ ერთ პატარა ბავშვს. ჩაგრავენ. ეს ბარი ბექსლი. კეპს ართმევენ და აქეთ-იქით ისვრიან. იშმაელი რომ დაინახავს ამ ამბავს, მივა და გამოისარჩლება, ანუ ეტყვის რომ დაუბრუნეო და ესენი კიდევ წყალში გადაუგდებენ და იშმაელსაც მოხვდიან ქუდს და მაგასაც მიაყოლებენ. მერე იშმაელი ამ ბავშვს რაღაცეებს მოატყუებს აი ძალიან რო ბრაზდები, მწვანედ გადავიქცევიო და ძალიან დიდი ხდებიო. და ხო, დაამშვიდებს. შემდეგი გაბო, ბოდიში, რატომ შეარჩიე ეგ ეპიზოდი რომ გვითხრა? არ ვიცი, აი მომეწონა რაღაც. საინტერესო იყო უფრო. და მომეწონა კიდე იშმაელი რო დაიცვა ბავშვი. დიახ. შემდეგ გვაქვს თითო სახელი იშმაელი. როგორც ანუ ეს ბიჭი ეძახის იშმაელს თავის სახელს კიბოს. ანუ ხო კიბოს ეძახის. თავის სახელს შეაქვია კიბო, რადგან არ მოსწონს და რო აბულინგებენ, ასე ჩარჩა. თავიდან არაფერი პრობლემა არ ქონდა, მაგრამ აი ამ ბარი ბეგსლიმ მიიყვანა აქამდე. და აქ იშმაელი გვაქვს გამოსახული როგორც ანუ ეშვაკი. სახელი, ხო? სახელი. გაბო, ძალიან დიდი მადლობა და ერთ შეკითხვას დაგისვამ. შენ თქვი თავიდან, რომ გაბრაზებული ხარ ამ ჩაგვრელზე, ბარი ბეგსლზე და რა აქვს დასაცინიო იშმაელს, თვითონ რანაირი სახელი ჰქვიაო და მგონი გვაქვს უფლება რომ ვინმე სახელზე ესე ვთქვათ? მშვენიერი სახელია ბარიც იშმაელიც, ხო? ბეგსლიზე. აა, ბეგსლი ხო, მაგრამ მგონი არ გვაქვს უფლება. ეს წიგნი სწორედ ამას გვასწავლის, რომ არავის ხო და სხვას არა აქვს მე რა კონტექსტში თქვი და რატომ. მაგრამ მინდა რომ ამაზეც დაგაფიქროთ, რომ ვინც ჩაგრავს, ჩაგვრელის ბუნება არ უნდა კარგად არის აქ გაშლილი და სწორედ ის არის, რომ არავის არ გვაქვს უფლება, რომ ვინმეს დავცინოთ, ხო? და ძალიან ყველას გირჩევთ ბავშვებო, რომ ეს წიგნი წაიკითხოთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი, აი უსაყვარლესი წიგნია თავისი პერსონაჟებით. სქოუბი, კითხვათა კლუბთან ერთად წავიკითხე ეს წიგნი და ყველა შემიყვარდა სქოუბი, ჯეიმს სქოუბი. ფიზიკურად სუსტი ბიჭი, მაგრამ ისეთი ინტელექტით და ისეთი გონებით გამოირჩევა, რომ ბარი ბექსლსაც მოსვამს თავის ადგილას, ხო, ცოტა ისე რომ ვთქვათ. მადლობა გაბო. ვიცი რომ ბოლომდე არ წაგიკითხავ და იმედი მაქვს რომ წაიკითხავ. წინ გელოდება ბევრი რამე და დარწმუნებული ვარ კიდე უფრო მეტ შთაბეჭდილებებს გაგვიზიარებ, როცა ბოლოს გახვალ ფინალში. შემდეგი.